Kolas moge samobit, chuen uzurpasebo, chemtvis. Zalian sasxaru dghi aris. Da, aseve zalian sapatio ra, tkomunda chemtvis rom. Piradat gadmokset chuen kveqnis, chuen saxmtspo jildoebi. Me minda kolas chuen imtavrobis sakhelit, chueni khelisqlebis, chueni khalkis sakhelit. Madloba gadagikhadot. Im didi guatristuis. Da, mi-a vitrut im tauda debis, romasat cu enicent. Cu esahmia nu bași. Mi-a vitrut gama uhadu, cu enim tauro bisahirit. Madlieriba. Im mi-a vitrut rasat cu enagetivt. Cu enicu ernistuis. Da, cu enicu ernistuis. Esaris madluba. Im mi-a vitrut rasat agetivt uget levia. Chem tu sasve zalien sasxarul varom batum Givi Berikashvilis gadaotsemt dges Rustavelis premias Misi mravazliani naqopieri gansakutrebuli shemokmedebis sakmianobistvis Da asve ratkounda tken qelas udesi qvazli gaqt migizgvit ikneba es shemokmedebi tu ikneba es sametsnevri martuleba Așa cum kide vărtă mă mi-da, ce-o nii tauro bisahelit, pira ce-mgan, asebe, didi malo gada gichadot cu ala pristuis, da, gizuru ce-mi dgomit zarmadebebi. Braval Zeliani, naqopieri shemokmedebi moghvazeobisa da kartuli samsakhiobo khelovnebis ganvitarebashi shetanili mnishnolovani tsulilisatvis. Teatrsa da kinoshi shekneli rcheuli sakheebisatvis. Sakhiob Givi Berikashvilis. Enicheba Shota Rustavelis sakhelobis premiis laureatis tsodeba da jildovdeba okros medlit. Amaze didi jildo. Aici mi-e mgoni marto ce-mi cisara, coela cisara, cartoeri cați cisara, arsebops. Da, am asta dacă și revit. Salian Muclet, patara istoria, mi-a dat mult ghicot. Schorov di Veraze, am taure școala, mere instituti, argenșul este aici, dar îți cam ușa obada. Teatri de acolo, saga, mă guiță, da, holme, pe hit, asula, sahlepși. Paso Gozijașvili, Paso Puștașvili, Iacob Tribolski, Gogi Tatișvili, Gogi Gelovani, da, mece ha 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 Rogora harta, mere ro daina harta, batonu vasu, gudjeshu se vina. Erti raga se minda, tuheli su, a kara vinari hoda. Marto vije kioda, šota me zahdalo, nijaz, nijaz. I urebi ka su ara vinari kućaši da, nijaz, da ahojde da šota, skamo hti pehse oda. Raha batonu šota. Kacu, erti celi zadi ja hara čovjevši vzivaru da. Adi tu zma hargamige, manam de undam pchikon sanam Daniel John Kadze sa damem zgau sa jiu. Es kaci o tiko, kaiti ce li zadi gera, sau cu nevia, am șoineps. Șoineps cu ecanas, cartel hal, sa cartelus, șoineps mamus, da? Tres ugrmesi madlova, drum, aseti, ecanul meu revelgido. Poluț lepși șeknili sau căteso prozaul da poeturi na țarmovebe bisadat anametrove carturi literaturis ganvitareba și șetanili tulilisatuis. Țeral Vano Chikvadzes. Eniceba sakartvelos eronuli premiis laureatis tsodeba da jildovdeba vertskhlis medlit. Sa musikat mcodne oceri lebis krebulisatvis, uzlevelu didot amu shemokmedebis. Musikat mcodne Nana Kavtaradzes,
ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. როდესაც ადამიანს მოულოდნელად დაატყვება თავს დიდი სიხარული, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და სტიმული შემდგომი წინსვლისა, ის ხელს აღაპროფს და უფალს მადლობას ეტყვის. Მერე გაშლის მკლავებს და ძალიან ხმამაღლა დაიყვირებს. Ცხოვრება მშვენიერია. აი ამ მშვენიერებისათვის დიდი მადლობა მინდა მოახსენო პირველ რიგში ჩვენს ბატონ პრემიერ-მინისტრს. Ასევე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო კულტურის სამინისტროს და განსაკუთრებით ჩვენ მინისტრს ბატონ გიორგაძეს, იმისათვის რომ მან სამი წლის დაკარგული ოცნება რეალობად აქცია. Გარდა ამისა, მინდა მადლობა უთხრა იმ კულტურის სამინისტროს, იმ კომისიას, რომელსაც ხელმძღვანელობდა ბატონ მერაბ კოკოჩაშვილი, რომელმაც ღირსეულად შეაფასა ყველა ჩვენი ნაშრომი და მაღალი შეფასება მისცა. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო კომპოზიტორთა კავშირს, რომელმაც წარმოადგინა ამ პრემიაზე და მუსიკალურ საზოგადოებას და მის თავმჯდომარეს ქალბატონ მანა ახმედას, რომელიც ჩემი წიგნის რედაქტორი არის და რომლის ეგიდითაც გამოვიდა ეს წიგნი. ეხლა გარდა ამისა, მინდა ყველა დღევანდელ ლაურეატს მიულოცო ეს დიდი წარმატება და უსურვო წინსვლა, ბედნიერება და ჯანმრთელობა. მადლობა. ბოლო სამი წლის მანძილზე შექმნილი მაღალმხატვრული ფერწერული ნამუშევრებისა და თანამედროვე ქართული სახვითი ხელოვნების განვითარებაში შეტანილი წვლილისათვის მხატვარ ჯემალ კუხალაშვილს ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. Ალბათ ცხოვრებაში არის ისეთი სიამაყის შეგრძნება, როგორც დღეს გახლავართ ჩემი ქვეყნის, ჩემი ხალხის, ჩემი მთავრობის გადაწყვეტილებით. ჩვენ მოგვენიჭა ეს საპატიო წოდება და ეს არის დიდი ხნის შრომის შედეგი, თავგამწირული შრომის შედეგი და ღრმად მწამს აწის მომავალშიც. Ჩვენ ეს დიდ სტიმულს მოგცემს და ძალიან კიდევ და კიდევ ჩვენს გამოცდილებას ჩავდებთ მომავალშიც და დიდი ქართული სახვითი ხელოვნება კიდევ და კიდევ იმღერებს თანამედროვე სახვითი ხელოვნების მუზეუმი, რომელიც ძალიან მალე იქნება გახსნილი. Იქ იქნება ჩემი პირადი დარბაზი, როგორც ვიცი, და ეს დიდ ვალში ვარ ამ შემთხვევაში ქვეყანასთან, ხალხთან, პიროვნებებთან, მთავრობასთან. დიდი მადლობა. კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში განხორციელებული სპექტაკლისათვის ვილიამ შექსპირის როგორც გენებოთ, რეჟისორ ლევან წულაძეს ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. არ მიფიქრია სასათქმელზე. დიდი მადლობა. ჩემთვის განსაკუთრებით საპატიო ეს ამბავი, იმიტომ რომ ასეთ არაჩვეულებრივ გარემოცვაში მომიწია ამ ჯილდოს აღება. დიდი მადლობა ყველას. ნანობრივ დედა ჩემი არ მოესწრაფა და დარწმუნებული ვარ, ზემიდან მიყურებს და ახარებულია ძალიან. დიდი მადლობა. ფილოლოგიურ ბიბლიოგრაფიული ნაწარმოებისთვის ძველი ქართული მწერლობის ნათარგმნი ძეგლები ფილოლოგ ენრიკო გაბიძაშვილს ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. სამეცნიერო ნაშრომთა ციკლისათვის ველის კვანტური თეორიის ძირითადი მდგომარეობის ტოპოლოგიური და დინამიკური სტრუქტურა ფიზიკოს ვახტანგ გოგოხიას ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით.
ამავე ნაშრომთა ციკლისათვის. Ფიზიკოს ავთანდილ შურღაიას ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. Premierul, caldronul batonul, mi-am admirat că am avut im agerebistus, im dapasebistus, rad să mă ocupa ce de ce mi colegis, colegis mușaobas, acum o dedic la bis, scandalobas. Acum mi-a dat niște rome, es judo, mi-a dat ganul hilor, ugurț, armatul ce de ce mi colegis, armit, cartul meținerebis zogadat, da, erzot cartul lui Sabonebis, uite, o de zusti meținerebis agerebat. Îmi meținiuța trebuie să agereba, drumul mat, miuhedeva, tam zimeț lebisa, clav, gag, de la smușovă, dresat, n-a operat nouă trebuie. Îmi meținiuța agereba, drumul tău și să încineve națiile, mușovs, soclius, sam concentrep și de sac, motit, armatebas, acțe, ne-am de imediat micromierul, care se pleba, clav, ați izunat, meținiuța agereba, zăte, ahal gazduva, smise, super stimuli. Drum, tam o vindin am zid, sabun vesuit, om, meținiuța zid, din madlba, gheot. Სამეცნიერო ნაშრომთა ციკლისათვის ჰეპატო-პანკრეატო-დუოდენური ზონის დაავადებათა დიაგნოსტიკა და მკურნალობის სტრატეგია თანამედროვე სამეცნიერო ტექნოლოგიების განვითარების პირობებში. ექიმ-რადიოლოგ კეთევა ლაშქს ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. ამავე ნაშრომისთვის ექიმ-რადიოლოგ ქეთინო ტორონჯაძეს ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. ამავე ნაშრომისთვის ექიმ-ენდოსკოპისტ მამუკა გურგენიძეს ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. Premier-ministru, vinda madlireba gamotkva chveni tavrobis, chveni khalkhis mimart, esoden didi dapasebisatvis, rats tsels gvergo, otilat gvergo ak tsarmodgenel sazogadoebas, da chemi sazit es aris garkvouli tvirti, romelits unda vatarot chven da ახალი გზები უნდა გავხსნათ იმ მიმართულებით, რომ საქართველოს ყველა მიმართულებაში ეს იქნება მეცნიერება, ხელოვნება, თუ რომელი მიმართულებაც არ უნდა იყოს, გაცილებით წინ წავიდეთ და ჩემი საზრით არავის არ უნდა ჩამორჩეთ. დიდი მადლობა. ამავე ნაშრომისთვის ექიმ-ენდოსკოპისტ თეიმურას იოსელიანს ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. Სამეცნიერო ნაშრომთა ციკლისათვის რესპირაციული მედიცინა 21-ე საუკუნის დასაწყისში ექიმ-პედიატრ ივანე ჩხაიძეს ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. ბატონო პრემიერო, ბატონო მინისტრო, ჩვენთვის და ჩემი კოლეგებისთვის დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. Საქართველოს ეროვნული პრემია არამხოლოდ დიდი პატივი, არამედ დიდი პასუხისმგებლობაცა. Ჩვენ ამ პრემიამ სტიმული მოგცა იმისათვის, რომ ის შრომათა ციკლი, რომელიც ჩვენ ბოლო 10 წელიწადში გამოვაქვეყნეთ, მიგვეცა ამისთვის სახელმძღვანელო საქმე ექიმებისთვის და ჩვენ პირობას ვდებთ, რომ ერთ წელიწადში წიგნი სათაურით რესპირაციული მედიცინა, რომელიც პირველი იქნება საქართველოს ისტორიაში, გამოვა და თუ მოგვეცემა შესაძლებლობა პირადად მოგართმევ და ვეცდებით, რომ ის მაღალი ნდობა, რაც დღეს ჩვენ მივიღეთ სახელმწიფოსაგან, შემდეგი ნაბიჯი ჩვენგან იყოს ამ სახელმძღვანელოს შექმნა. დიდი მადლობა. ამავე ნაშრომთა ციკლისათვის ექიმ-პულმონოლოგ თამაზ მაღლაკელიძეს ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. Ბატონო პრემიერო, ბატონო მინისტრო, კიდევ ერთხელ დამსჯელ საზოგადოებას დიდი მადლობა ამ დიდი დაფასებისათვის, იმ ღვაწლისათვის, რომელსაც ჩვენმა ჯგუფმა
ჩატარა ბოლო 15 წელიწადი არის და აი როგორც აღნიშნა ჩემმა კოლეგამ ბატონმა ვანიკომ ეს წიგნი მზადდება და ეს წიგნი იქნება ისეთ სამაგიდო ფუნდამენტალური წიგნი რომელიც ჩვენი დარგის სპეციალისტებს გამოადგებათ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ამავე ნაშრომთა ციკლისათვის ბავშვთა ქირურგ პაატა გვეტაძეს გარდაცვალების შემდეგ ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. პრემია გადაეცემა ბატონ პაატა გვეტაძის ვაჟს რამაზ გვეტაძეს. ამავე ნაშრომისთვის ექიმ პულმონოლოგ თამაზ ლობჟანიძეს ენიჭება საქართველოს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება და ჯილდოვდება ვერცხლის მედლით. უღრმესი მადლობა ჩვენ მთავრობას ასეთი დიდი ჯილდოსთვის, რაც დააფასეს ჩვენი შრომა. ყველას გილოცავთ ბატონებო და გისურვებთ ექიმებთან ნაკლებად მოხდეთ. ჯანმრთელობა და ჯანმრთელობა. გილოცავთ ამ მეტად მნიშვნელოვან სახელმწიფო ჯილდოების გადმოცემას და კიდევ ერთხელ მემინდა რომ ჩვენი მთავრობის სახელით გამოხატო მადლიერება იმ დიდი საქმეებისთვის რაც თქვენ აკეთებთ ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის. მადლობთ.